ასე ნაზად და პოზიტიურად იწყება ჩემი დილა. აუ შენი დედა კი მო დუღალია ჩამქუქა პირი თქვენი დედა კი მო რა გაგონდა? შაში ჩარი. შაში ჩარი, ხო? შაში ჩარი რა ქონდა სტალის ჰიტლერის შაში ჩარი. რა დაჯდა? დუშაში. დუშაში, ხალხის ზედმეტს ვერ მედავდა სტალინის დროს ქუჩაში. კითხვას დაგისვამთ მაშინ. კაი ბიჭობა გირჩევნია თუ ტორტი? ანუ which one? მე ახლა სიმართლე გითხრა, ყველაფერს სტალინი მირჩევნია. მაგრამ თუ მშიერი ვარ, სტალინის ტორტი მირჩევნია, რა თქმა უნდა. ერთი წუთი ბოდიში. დიახ. სტუმრად ვიყავი ტელევიზიაში დაპატიჟებული და ვერ მივედი და ვოის მაინც მოგგზავნი, ხო? რა თქმა უნდა, ბატონო გრიშა. შენი დედა კი მო შენი არის სტალინის და მეორე გლუშჩენკოსი. აჰა, გასაგებია და სტალინის რომელია ბატონო გრიშა? რას მეკითხები? შეშობეძაღლო. ეპატაჟური ადამიანი, ხო ბატონო გრიშა? ანუ შენ გინდა თქვა რომ ქერა მოიგო მეორე მსოფლიო ომი? შენი დედა კი მო შენი. პარალელური სტალინის ახალი თაობა. მოდი შამხანაგო სტალინო, შენი დედა კი მო. რატო ბატონო გრიშა? ნაბო.